უნიკალური კადრები ბერნის ალპებიდან ექსტრემალმა ალპინისტებმა თანამედროვე ტექნიკის მეშვეობით ეგერის მწვერვალის უჩვეულო კადრები გადაიღეს. ევროპის ერთ-ერთი ყველაზე საშიში ფერდობი სინოპტიკოსებმა, სპორტსმენებმა შტეფან ზეგრისტმა და დენიელ არნოლდმა წარმატებით გაიარეს. მთასვლელების მიერ მწვერვალის დაპყრობას ერთდროულად 6 ობიექტივი აფიქსირებდა. კამერები ალპინისტებს ზურგზე ჰქონდათ დამონტაჟებული. Tavarı temiz mukle mi mukhilut bir dabrı terşi Şvitsa adı davrundu bir tasarım droyu bitir.